საჯარო მოხელეებსა და მერს შორის შეთანხმება ვერ შედგა. საჯარო სამსახურში დასაქმებული ადამიანების საადგომო პრემიებს არ მიიღებენ. დღეს ისინი მერს და საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრებს შეხვდნენ. შეხვედრა მხმაურისა და დაპირისპირების ფონზე ჩაიარა. Mauri იყო ფოთის მერიაში, საჯარო მოხელეების საადგომო პრემიების მოთხოვნით მერის ადმინისტრაციულ შენობაში შეიკრიბნენ. ისინი ამბობენ, რომ გასულ წლებში საადგომო პრემიას ყოველგვარი შეფერხების გარეშე იღებდნენ. მათივე თქმით, საჭირო თანხა ადგილობრივ ბიუჯეტში გათვალისწინებულია და მათ პრემია უნდა მიიღონ, თუმცა ამ პროცესს ადგილობრივი ხელისუფლება აფერხებს. Და მოთხოვნები იყო ის, რაც არის 2013 წლის ბიუჯეტში ჩასმული. Პრემია წინვალე აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით. ასეთივე პრემია იყო ჩასმული საახალწოდ, ისიც არ მეგვიღია, მაგრამ მაშინ გავიგეთ. Დღეს თანამედროვე ლექსიკონში უკაცრავად მოდაში ნათქვამ სიტყვას გამოვიყენებ, გაგებით მოვეკიდეთ. აქ უბედურება ის არის, რომ თვითმართველი ქალაქის მერი დამოუკიდებლად ვერ იღებს გადაწყვეტილებებს, თომაში არ ჩაერია მაჟორიტარი დეპუტატი. საჯარო სამსახურებში დასაქმებულებს მერი და საკრებულოს წევრები შეხვდნენ. შეხვედრა მხმაურისა და მწვავე დისკუსიის ფონზე ჩაიარა. Ფოთის მერის თქმით, საადგომო პრემიები არ გაიცემა. მისივე განმარტებით ქალაქში მძიმე სოციალური ფონია და პრემიებისთვის გათვალისწინებული თანხა სოციალურ პროგრამებს მოხმარდება. ამდენი სოციალურ დაუცველი ადამიანების ფონზე, ამდენი შეჭირებული ადამიანის ფონზე, უკმაყოფილო დარჩენილი ადამიანის ფონზე, რომელთა რიგები არ წდება ჩემს კაბინეტის წინ, მე უბრალოდ თავს ვერ მივეცი იმის უფლება და იმის ფუფუნება, რომ მომეწერა ხელი და გამეცა პრემიები. თვითმართველობა აღებულობს გადაწყვეტილებას და ეს გადაწყვეტილება იყო პირადად ჩემი. საადგომო პრემიის მიღებას 300-მდე ადამიანი ელოდება. ამისათვის 126,000 ლარია საჭირო. სამეგრელოს ქუჩის მცხოვრებლები გზის შეკეთებას მოითხოვენ. ამ მიზნით მათ საპროტესტო აქცია მოაწყვეს. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელი მათ დახმარებას დაპირდა. ფოთში სამეგრელოს ქუჩაზე მდებარე კორპუსის მცხოვრებლებმა საპროტესტო აქცია მოაწყვეს. ბინა 8 და 10-ის მობინადრეები ავარიული გზის შეკეთებას მოითხოვენ. ისინი ამბობენ, რომ ამ ქუჩაზე მძიმეწონიანი სატვირთო ავტომანქანების მოძრაობა ხმაურსა და ტვერს იწვევს, რაც მათ დისკომფორტს უქმნით. ნელი ცვით იარონ. მართალია მძღოლებია მუშაობენ და სახელმწიფოს მუშაობა ჩვენ ვერ შევაჭერეთ, მაგრამ რომელიც მართლა რო შეესაბამება კანონს, აი ის გაითვალისწინოს, კანონი იქნება ეს თუ მერია იქნება თუ ვინც იქნება. მობინადრეები ამბობენ, რომ შარშან მათი საცხოვრებელი კორპუსი გადაიხურა, თუმცა სამუშაოები უხარისხოდ შესრულდა. ფანჯრის გაღების უფლება არ აგვაქ, კარის გაღების უფლება არ აგვაქ. გადახურე რა მნიშვნელობა აქვს? ქოლგით დავდივართ მეორე სართულზე. ამოვიდეს კომისია და ნახოს რამდენი ქვა ბიდგას მეორე სართულზე ზემოთ. განცხადებით მიმართებ თებერვლის თვეში მიმართება გვა გაკეთებული, პასუხი ჯერჯერობით არა მიღებული. იმის სანაცვლოდ პასუხი მიგვეღო, მივიღეთ სხვა პასუხი, რომელიც ჩვენი განცხადება საერთოდ არანაირად არ შეესაბამება. დღეს აქციის მონაწილეებს ქალაქის ინფრასტრუქტურისა და საზოგადოებრივი მომსახურების სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი შეხვდა. მათ პრობლემებს გაეცნო და დახმარებას დაპირდა. მე დაუკავშირდი ადმინისტრაციული ზედამხედველობის სამსახურის უფროსს, ისიც შემოგვიერთდება. ერთობლივად შევმუშავებთ კონდიციების გეგმას, როგორ ანუ იმ ფირმის მიმართ, რომელმაც აწარმოა ეს გადახურვა და მოვთხოვთ, რომ ეს ხარვეზი გამოასწოროს და აღმოფხვრას ბოლომდე. სოკარ საქართველოს გაზის მილები ჩადო და მე რამდენადაც ვიცი, მათ ხელშეკრულებაში ეწერა, რომ ასფალტის საფარით უნდა მოეწესრიგებია, ანუ იმ პერიმეტრი, რაც სადაც გაიყვანა რა ეს მილები და აქედან გამომდინარე ალბათ ვიშვამდგომლებთ ისევ თვითმართველობის სახელით სოკართან, რომ ეს აღნიშნული საკითხი ბოლომდე მიიყვანო. სამეგრელოს ქუჩის კორპუსის მცხოვრებლები იმედოვნებენ, რომ ადგილობრივი ხელისუფლება მათ მიმართ მეტ ყურადღებას გამოიჩენს. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი საპროტესტო აქციის მოწყობას ისევ გეგმავენ.
Хвалц ителі параскевія. Ам дгэс хтісім цахуреба Иесу Христес джварцма стрідан гарда мохснаса да да саплавебас іхсенебс. Ителі параскеві діді мархус хвалазем дзімедгія. Ам дгэс тазрэпші цільва арагэс сулеба, радган адамянта цодвэбізган гаму сахснелат упалма сакутарі тавім схорплат шестцілям. Цахурабіса саме упео жамні шеструлдеба ромніст русац уплис в небіс шесахэп сахарэба ікітхэба. Ասետիկ ու դրավանդելի կուրսորի մեծ ինաստեր գիլոցավ տաղտվումիս, պրծգին ու ալետ դղես աստավուս դա կեմ շտոբովիտ մամալ շեխոդրամդ է նախոմդիս։